Dacă vizitați Saubars, Gudauri tragedia ze, ceea ce პირველი სტუმარი იქნება საზღვაო პოლიციის ავიაციის ყოფილი ხელმძღვანელი და მფრინავი Შამილ Ქორთოშიძე. Მოგესალმებით ბატონო Შამილ, დიდი მადლობა რომ ამ ძიმე დროს ხართ ჩვენი სტუმარი და გვერთვებით პირდაპირ ეთერში. Პირველ რიგში მინდა დაგისვათ კითხვა მიზეზებთან დაკავშირებით. Ვრცელდება არაერთი სპეკულაცია თუ რა შეიძლება გამხდარიყო ამ ტრაგედიის მიზეზი. Საუბარია ტექნიკურ გაუმართაობაზე, საუბარია ცუდამიძზე და ასე შემდეგ. Თქვენ ხართ ადამიანი, რომელმაც არაერთი წელი მიუძღვენით ამ პროფესიას. Თუ შეიძლება გვითხრათ, რისი თქმა შეიძლება ამ ეტაპზე, რა შეიძლება გამხდარიყო მიზეზი, რადგან ამაზე რა თქმა უნდა არის მაყურებლის დიდი ინტერესი. Al მოგესალმებით ამ კატასტროფის სავარაუდო მიზეზი მე ვფიქრობ რომ ქარის ფაქტორია ქარის ფაქტორი და დიდი თხოვნა მაქვს საერთოდ ყველას მიმართ თავი შეიკავონ ზედმეტი კომენტარებისგან და ამ ზედმეტი და უაზრო კომენტარებისგან ზოგი ამბობს რომ გაუმართავით ის იყო შეუმფრენი თითქოს 50 წელია დაფრინავს, მოძველებულია და რესურსი არ ახონდა. Ამ შოუფენებს უტარდება ჩაუტარდა ყველას რამდენიმე წლის წინ კაპიტალური რემონტი, რომელიც ჩავთვალოთ რომ გაახლებულია. Ამის შემდეგ მიდის ყველა აგრეგატზე და იმაზე ცალ-ცალკე ნამუშევარი საათების აღრიცხვა და შოუფენი ყოველი გაფრენის წინ მოწმდება საინჟინო ტექნიკური შემადგენლობისგან, მერე თვითონ ბორტინჟინერი, ბორტმექანიკოსი ამოწმებს ამ შოუფენს, ვიზუალურად მე გაფრენის წინ მეთაური ამოწმებს, ჩამოცვლისას ანალოგიურად ყველა ეს ეკიპაჟის წევრი ამოწმებს შოუფენს, საინჟინო ტექნიკური შემადგენლობა ამოწმებს და ზედმეტი ამაზე ლაპარაკი რომ ტექნიკა იყო გაუმართავი და ბატონო შემო შეიძლება დავაზუსტოთ ისიც გარდა იმისა რომ ლაპარაკობენ რომ ეს კონკრეტული შოუფენი შეიძლება ყოფილიყო გაუმართავი ზოგადად ამბობენ რომ მირვა ტიპის საფრენი აპარატი არის შეუსაბამო სამაშველო ოპერაციებისთვის აი თქვენ ამაზე რა სიტყვა დღესდღეობით მე მაგას ვეთქვი რომ ფართო მასშტაბიანი ამ სამუშაოების შესასრულებლად ამ სამაშველო ოპერაციების ტექნიკა არ შეიძლება შეუცვლელი ტექნიკა არის მითუმეტეს ამ თიან რეგიონებში ეს რომ მოძველებულია და არ შეიძლება და ამ შოუფრენთ სამაშველო სამუშაოების ჩატარება ეს ზედმეტია დიახ ბატონო შამილ როგორც წესი დიახ თუ გესმით ჩვენი ხმა კი ბატონო. Როგორც წესი, როდესაც მსგავსი მოვლენა ხდება, ყველა გადაწყვეტს ხოლმე, რომ არის ექსპერტი და საკუთარ ვერსიას გამოთქვამს ხოლმე. Და ეს შემთხვევა სამწუხაროდ არ ყოფილა გამონაკლისი. Აი თქვენ საუბრობდით რა ჩანს კადრებში. Ჩვენ ნახეთ არაერთი კადრი ამ ტრაგედიის რა დასკვნის გაკეთების საშუალებას იძლევა, აი ეს კადრები პირადად თქვენთვის, როგორც ამ სფეროს პროფესიონალისტვის. Როგორც ჩანს, აი ქარის ფაქტორი. Აი ამ მომენტში მე მგონი ქარი შეიცვალა და აი უკანა მხრიდან, გვერდიდან და უკანა მხრიდან დაუბერა ამას და ცოტათი გადაადგილება მოახდინა ამ შოუფენის და წინა ის რომ პატარათი რომ გადაადგილდება ჩათვალე ის კუდი უკვე მეტრა მეტრანახევრით მაინც გადაადგილდება და ამან გამოიწვია ეს შეჯახება. მანამდე ტექნიკა მუშაობს გამართულად. დიახ. ჩვეულებრივად მუშაობს ტექნიკა ეს და ამ შეჯახების შემდეგ გამოიწვია უკვე ამ ავარდნა ამ იმისა შოუფენს ეს უკანა ფსარონ დაეტაკა ამ კლდეს და ეს გამოაგდო და დაიწყო ამან ბზრიალი თავის იმის გარშემო რა ღერძის გარშემო ეკიპაჟი შეეცა და შეჩერებას ესის და ის რომ მიარტყა და ალბათ დაზიანდა ცოტათი ეს უკანეს კუდის მხარე და ამ იმაში უკვე თვითონ ის ეკიპაჟი რო შეეცა და იმაში ამ იმ შეჩერებას და ის ძალა დაადგა ამ იმას უკანა კუც და გადაწყდა ეს უკვე
კადრებში კარგათა ჩანს რა. კადრებში ჩანს ეს და აი ამ იმისგან რომ ზედმეტი კომენტარებისგან და იმან ყველამ თავი რომ შევიკავოთ და დაველოდოთ ამ საავიაციო კომისიის შექმნას და მათ დასკვნას. Iar, scădea, mpavari, ești aris, nu gama, dzieba, unde ați fost, tau, ești situat, umca. Rodese, zlapara, chiar un șeiz, leba, copilico, adamianuri, factori. Au văzut pirul și ca să tu alisi nevenia, vini cu om prin avi. Zaza loria, romul să-ți spui în carga, ti ce nu vrei, dar mi-i zgama, ți leba, si zaza loria, zaza loria, conda, o zdat cu tmețliani, gama, ți leba. Tuiton meda zaza lorias, randeni meceli guax, ertan napreni. Ara nakle bierti, atas saati mai ins guax, ertat haerși gatarebu. Da, me gamouris hau zaza lorias gan raime, șestomis dașuebas. Analogii ura de echipaje se urebi, cu la gamut stile biucne, cu la ahlobeli, cu la ce mi-o jahi se urebi. Me darți mnebuli uaro. Mad ragaț caris factorii cu asta. Badon Shamil, asebe romu utkhrot sazogadoebas, zogadat ra standarde arsebobs, mskavsi shemtkhoebis gamodziebis, rogor khteba simartlis dadgena, nu garda imisa ro chven gvaqs kadrebi, rats nakhet. Kadrebi da ak aris egret tsodebuli shavi quti, am imashi rotsa შეიქმნება კომისია და ამ იმას ყველაფერს კომისია განიხილავს იქ ეკიპაჟის ურთიერთშორის კომუნიკაცია და ეს იქიდან უკვე კომისია დასკვნას გამოიტანს რა იყო და რა არ იყო და გააცნობენ საზოგადოებას. Ასაგებია, დიდი მადლობა რომ დაგვითმეთ დრო და გვესაუბრეთ. მაგრამ თუმცა ამ ბიჭებს აღარაფერი ეშველიმა. Სამწუხაროდ, სამწუხაროდ, ძალიან დიდი ტრაგედია მოხდა. ყველა წასულის ოჯახს. Დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენი სტუმარი, შამილ ქორთოშიძეს, სასაზღვრო პოლიციის ავიაციის ყოფილი ხელმძღვანელი, მფრინავი იყო ჩვენი სტუმარი.